წინასაარჩევნო გარემო და დარღვევები არასამთავრობო ორგანიზაციების საარჩევნო ოლქებში კანდიდატებზე ზეწოლის ფაქტებზე საუბრობენ. მათი განცხადებით, კანდიდატები, რომელიც არჩევნებში მონაწილეობას პარტიული სიით გეგმავდნენ, კანდიდატურას ზეწოლის შედეგად ხსნიან. მესამე სექტორის წარმომადგენლებს გვანცა პაპავაძე ესაუბრა. გვანცა, ხომ არ დაუსახელებიათ ზეწოლის განმახორციელებელი კონკრეტული პირი? არასამთავრობო ორგანიზაციის წევრების თქმით, ზეწოლის სავარაუდო განმახორციელებელი პირები არიან ადგილობრივი თვითმმართველობის თანამდებობის პირები, ქართული ოცნების წევრები. საუბარია 5 რეგიონზე და 10 საარჩევნო ოლქზე. მათი განცხადებით, ზეწოლა 33 კანდიდატზე განხორციელდა. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები აცხადებენ, რომ მუქარა ძირითადად კანდიდატების ოჯახის წევრების სამსახურიდან გათავისუფლების საკითხს შეეხება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის კახა კოჟოლიძის განცხადებით, ცალკეული პირების მიერ კანდიდატურის მოხსნამ შესაძლოა პრობლემა შეუქმნას მთლიანად პარტიას, რადგან კანონის მიხედვით იმ შემთხვევაში, თუ კი საარჩევნო ოლქში ამომრჩეველთა რაოდენობა აღემატება 75,000, მაშინ სიაში უნდა იყოს მინიმუმ 15 კანდიდატი და იმ შემთხვევაში, თუ კი ერთი მაინც მოხსნის კანდიდატურას, მაშინ გაუქმდება პარტიული სიის საარჩევნო რეგისტრაცია, ანუ აღნიშნულ პარტიას ამ ოლქში საკრებულოს არჩევნებში მონაწილეობის უფლება აღარ ექნება. იმ შემთხვევებში, როდესაც დასახელდა ზეწოლის განმახორციელებელი სავარაუდო პირები, იყო მითითება ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებზე ძირითადად. დიახ. რაც შეეხება ზოგადად ამ პრობლემას, მე ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ რეგისტრაციიდან კონკრეტული კანდიდატის მოხსნით, რა თქმა უნდა, ეს კანდიდატი ვერანაირად არჩევნებში ვეღარ მიიღებს მონაწილეობას და მისი შანსი გამარჯვების ცხადია 0 იქნება, მაგრამ ამავდროულად პრობლემა ექმნება მის თანაგუნდელებს, იმიტომ რომ საარჩევნო კანონი ამბობს იმას, რომ თუ 75,000-ზე მეტი ამომრჩეველი ამ თუ იმ ოლქში არსებობს და ამ ოლქში პარტიის სია, პარტიული სია 15 კაცზე ნაკლები იქნება, მაშინ ეს სია მთლიანად იხსნება. ყველაზე პრობლემატური ალბათ არის დმანისის ოლქი. ვფიქრობთ, რომ აქ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციონ სამართალდამცავმა ორგანოებმა იმ ფაქტებს, რომლებსაც ადგილი ჰქონდათ. ამ შემთხვევაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის 6 კანდიდატზე განხორციელდა ზეწოლა, ასევე განხორციელდა ზეწოლა ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის 5 კანდიდატზე. მუქარა ძირითადად გამოიხატება მათი ოჯახის წევრების მიმართ, რომ ისინი გათავისუფლდებიან სხვადასხვა დაკავებული თანამდებობებიდან. არის შემთხვევები, როდესაც კანდიდატები ადასტურებენ ზეწოლას, თუმცა რა თქმა უნდა, ძირითად შემთხვევაში ისინი გაურბიან ამის დადასტურებას, თუმცა პირად საუბრებში ადასტურებენ. არასამთავრობო ორგანიზაციები ასევე ეხმაურებიან გარდაბანში მომხდარ დაპირისპირებას. მათი განცხადებით, ამის მიზეზი არის ის, რომ ხელისუფლებამ დროულად ვერ შეძლო ეთნიკურ ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტების მოგვარება. მესამე სექტორი მთავრობას დროული რეაგირებისკენ მოუწოდებს. მადლობა, გვანცა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა. ამ წუთებში ბათუმში